ეს ეს დაგახატიმებთ ესეთ პომიდორს ფერადი ფანქრებით, მიყევით ვიდეო ინსტრუქციას და აუცილებლად გამოგიყვეთ. დავიწყებთ პირდაპირ წითელი ფერის ფანქრით ხატვას. აი ესეთ ბურთს დავხატავ თავდაპირველად და შემდეგ პირდაპირ მწვანე ფერით დავიწყებ აი ესეთ ჩახატვას. Setup-ზე ავიღებ აი ამ ფერის წითელ ფერს. დავიწყებ თავდაპირველად ეს ამ ფერით დამუშავებას. აი ამ მონაკვეთში მექნება ბლიკი, ბლიკები მექნება აი ამ მონაკვეთში, აი ამ მონაკვეთში. აი აქაც. აი აქ მექნება კიდე ბლიკი. დამიკომენტარეთ, რომელი ხილი ან ბოსტნეული დავხატოთ შემდეგ გაკვეთილზე.